გადავწყვიტე ამ თემაზე მონოლოგი არ დამეწერა, იმიტომ რომ არ ვიცი. არ ჯობი ასე ჯობია რომ უყვე ჩემი ამბავი. რომ მივედით თბილისში ექიმთან. Სხვათა შორის უნდა აღინიშნოს ისეთი სიამაყით რომ საქართველოში ზუსტი დიაგნოზი დასვეს. Იმიტომ რომ აბსოლუტურად ზუსტად ისგვითხრეს, რაც შემდეგ როდესაც უკვე ქვეყნიდან გავედით და თურქეთში ზუსტად იგივე დიაგნოზი დაგვისვეს. Რომ მივედით აქ ექიმთან პრინციპში გვითხრეს რომ ძალიან ძიმე ვითარება იყო, იმიტომ რომ ძალიან რთული სტადია იყო, უკვე მეოთხე სტადია იყო და შესაბამისად გადარჩენის შანსები თითქმის არ არსებობდა. Როდესაც მამაჩემა ექიმს კითხა, როდის უნდა წავსულიყავი თურქეთში, ექიმმა გვიპასუხა რომ გუშინ იქ უნდა ყოფილიყავი და შემდეგ უკვე ჩავედი თურქეთში, დაინიშნა მკურნალობა და დავიწყეთ ეს რაღაცნაირი მკურნალობა და მოკლედ დავიწყეთ იმ რთული ეტაპების გავლა, რაც გაულია ყველას, ვისაც სიმსივნეს დიაგნოზს დაუსვეს. ეს არ არის უცხო იმ ადამიანებისთვის, ვინც იცის ეს რა ჯოჯოხეთია. Რა არის მნიშვნელოვანი, რომ ვიცოდეთ, ახლა ამ გადასახედიდან ალბათ, როდესაც მე ტელეეკრანიდან გამოდივარ და ვსაუბრობ იმაზე, რომ ადამიანებს ვსაუბრობ იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანია ჩეკაპი, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა ხშირად შეიმოწმონ საკუთარი ჯანმრთელობა. Ამ გადასახედიდან ცოტა ისეთია, როდესაც საკუთარ დედას მეოთხე სტადიაში სიმსივნის დიაგნოზს უსვამენ, ცოტა რთულია და ამ გაუგებარია, იმიტომ რომ ალბათ თქვენ ბევრი ძალიან ლეგიტიმურად იფიქრებთ, რომ მე გამეკეთებინა იგივე, რასაც თქვენ გირჩევთ ხოლმე და ხო აი ესე გამოვიდა, ძალიან ცუდ, აი ძალიან არ ვიცი ამას რა ქვია, მაგრამ აი ესე გამოვიდა და საბოლოო ჯამში მივხვდით რომ აი ეს რაც გვეგონა დაჯის შემთხვევაში მაგალითად ჰქონდა ისეთი სიმპტომები რაც ახასიათებს თურმე სიმსივნეს, ფილტვის სიმსივნეს, იმიტომ რომ ჯერ უნდა ვთქვა რომ ეს არის ყველაზე ვერაგი, ერთ-ერთი ყველაზე ვერაგი, იმიტომ რომ ისა რა ქვია, ფილტვის გარდა არის კიდევ ზუსტად იგივე პრობლემა ტვინზეც, როდესაც ექიმები ამბობენ რომ თითქმის გამორიცხულად გადარჩენა ამ შემთხვევაში პაციენტების თუ ძალიან ადრეულ ზე ადრეულ სტადიაზე არ მიუსწარი და ეს როგორც წესი არ ხდება, იმიტომ რომ რაღაცნაირად ექიმთან მისვლა ხდება მასში, როდესაც უკიდურესია უკვე ჯანმრთელობის მდგომარეობა. დაჯის ჰქონდა ძალიან უცნაური გამოვლინებები და აი მაგალითად ისეთი გამოვლინებები რომ ჩვენ ძალიან დიდხანს გვეგონა რომ ეს იყო დეპრესია და ნევროზი, იმიტომ რომ ჰქონდა ზუსტ ასრული აპათია, სახლიდან გასვლა არ უნდა და ანუ ზუსტად ის რას ახასიათებს დეპრესიას. ამიტომ როდესაც ვიღაცები რაღაცნაირად ინდივიდუალური პერსონალური გამოცდილებებით რაღაცებს გირჩევენ არ დაუჯეროთ, ან როდესაც ჰაერის ამოსუნთქვა გაგიჭირდებათ და სუნთქვა გაგიჭირდებათ და ვიღაცები გეტყვიან რომ აი თქვენ იცით რა ნევროზი გაქვთ და ქალს დეპრესიის წამლით მკურნალობდით 2 წელი და თურმე სიმსივნე ჰქონდა, არც მათ არ დაუჯეროთ. Არავის არ დაუჯეროთ ვინ რას გეტყვით, იმიტომ რომ ამ სამყაროში ყველაფერი ინდივიდუალურია, ვიღაცას ამოსუნთქვა უჭირს დეპრემ ნევროზის გამო, მაგრამ ვიღაცას იმის გამო რომ ფილტვზე სიმსივნე აქვს, ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ უნდა შეემოწმოთ, აუცილებლად უნდა შეემოწმოთ ექიმთან და მე ამ შემთხვევაში აუცილებლად გეტყვით რომ საქართველოში შეიძლება ექიმების ნდობა, დაჯის ყავდა არაჩვეულებრივი ექიმი ნია შარიკაძე, არაჩვეულებრივი ალეკო თავართკილაძე ნამდვილად და მე ძალიან აი გულიკო ჩაფიძის კლინიკა უაღრესად მადლობელი ვარ ქართველი თეთრხალათიანი ჯარისკაცების, იმიტომ რომ ეს არ არის ის შემთხვევა, როდესაც პაციენტები უკმაყოფილოები მოდიან ამ სტუდიაში პირიქით. მე ვფიქრობ რომ ჩვენ გაგვიმართლეს ქართველმა თეთრხალათიანებმა იმედები და ყველაფერი გააკეთეს, უბრალოდ სხვა გზა არ იყო და მე ვფიქრობ რომ რაღაცნაირი აი ეს რაღაცა ჩვენი დამოკიდებულება ლება რომ გავიქცეთ ამ ქვეყნიდან, შემოწმება გავიაროთ, აი მაგალითად ჩვენ მქონდა ესეთი გამემიე, როდესაც ესეთი ხაზი, როდესაც ონკო პაციენტი დედა დედის მოკლედ რამნიშნულობა ამას მითხეს რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ მე ჩამეტარებინა კვლევა, რომ და ჩემ ძმას და ჩემს შვილს ჩაეტარებინა კვლევა და ჩვენ ამ შემთხვევაში ბევრი კვლევის და ბევრი რისერჩის მერე ავირჩიეთ ფრიდონთოდუას კლინიკა, იმიტომ რომ რაღაცნაირად აპარატის, აპარატურის, ექიმების და ბევრი რამის გამო ავირჩიეთ. ოღონდ ეს იმას ანიშნავს, რომ თქვენც იგივე და ასევე იმიტომ რომ აქვთ ძალიან კარგი პაკეტები, ეს იმას ანიშნავს, რომ თქვენც იგივე უნდა გააკეთოთ. მნიშვნელობა არ აქვს ად მიხვალთ, თუმცა ამ შემთხვევაში ჩემი არჩევანი ეს იყო. უნდა წახვიდეთ ნებისმიერ შემთხვევაში და გაიკეთოთ თქვენი შემოწმება და დამიჯერეთ
რომ მე არსებობს ბევრი ადამიანი, ვისაც ამის საშუალება არ აქვს და გამოყვების საშუალებაც არ აქვს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ხართ, ვისაც ამის საშუალება გაქვს და ნებისმიერ გამოწერილ ფეხსაცმელს ან კარგ ჩანთას წელიწადში ერთხელ ჯობია, თან როდესაც აი ამ შემთხვევაში ხეთოდოს კლინიკა, მე ვიცი და დარწმუნებული ვარ, რომ სხვა კლინიკების თქვენ მოგცემენ ეკონომ პაკეტებს, როდესაც მთელ პაკეტში რაღაცა ძალიან ეკონომიური ანაზღაურებით, მოკლედ არ დავიღლები და მთელი სეზონის განმავლობაში მოგიყვებით, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ექიმ შემოწმოთ, იმიტომ რომ გატყუებენ, როცა გეუბნებიან, რომ ფული ყველაფერს იზამს, ეს არის ტყუილი. გატყუებენ, როდესაც გეუბნებიან, რომ სიმსივნე დიაგნოზი არ არის. სიმსივნე დიაგნოზია, თუ თქვენ დააგვიანებთ ამის გამოკვლევას და სიმსივნე ვერაგი დიაგნოზია და არ ვიცი, მე მგონია, რომ წარმოუდგენელი გავაკეთეთ, შეუძლებელი გავაკეთეთ მართლა, მაგრამ აი ვერ გადავარჩინეთ. ამიტომ ნუ გეკნებათ იმის იმედი, რომ სიმსივნე არ არის დიაგნოზი, არის და ნურც იმის იმედი, ნუ გეკნებათ, რომ ფული ყველაფერს იზამს. ამიტომ აუცილებლად, აუცილებლად შემოწმოთ მაქსიმალურად ხშირად და მე გადავწყვიტე სხვა კუთხით დედაზე მოგიყვეთ მამაჩემა. ამიტომ მამაჩემს ინტერვიუ. მამა, როგორ ხარ? კარგად, შე? ძრავი არ ამიშობს. აა, შენი ამბავი მინდა რა მომეყვა. რა გიჭირს ყველაზე ძალიან დღეს ამ რეალობაში? 40-ზე ცოტა მეტი დღე გავიდა. ყველაზე მეტად რა მიჭირს და ეს ამბავი რო დროსთან ერთად კივილი გადის. უბრალოდ არ არის მასე. მე მგონია დროთა განმავლობაში უბრალოდ აზრობრივად შეგუება ხდება რეალობასთან და რეალობას აღითქვავ. მეტო იყო ალბათ ჩვენი წინაპრები წლის თავამდე, რომ მაინც ესე დავარქვათ, გლოვობდნენ. იმიტომ რომ ალბათ ეს დრო მაინც მინიმუმ აუცილებელია იმისთვის, რომ ამ რეალობას შეეგუო. თორე ტკივილი ტკივილად რჩება და მაგდა სიცარიელეს ალბათ არაფერი არ შეამსებს. ზოგადად ამბობენ, რომ კაცებს უფრო უჭირთ დაქვრივება, ვიდრე ქალებს. გეთანხმები. უბრალოდ ახლა დედაც გარდამეცვალა, მამაც რა თქმა უნდა ტკივილი მქონდა, მაგრამ უღლეს გარდაცვალების ტკივილი სულ სხვა კებილია. რითი განსხვავდება? რატო? რატო და მე დარეჯანთან ჯერ ერთი ბავშვობიდან მქონდა ურთიერთობა, ერთ სკოლაში ვსწავლობდით. მესამე ჯგუფიდან ესე რა დავარქვათ, მომწონდა. მესამე კლასიდან. მესამე კლასიდან მომწონდა, თუ მიყვარდა, რა ვიცი, რაც გინდა ის და არ ვქვი. შემდეგ 45 წელი ერთად ვიცხოვრეთ და ეს რო შეკრიბო სკოლის პერიოდი და ქორწინების ისაკი, საერთო ჯამში კი გამოდი 60 წელი და 66 წლის ვარ, 77-ის და 60 წელი, რო ადამიანთან სიყვარული და ურთიერთობა გაკავშირებს და უცებ კარკავ, ძალიან მტკივნეულია. შემდეგ მამაკაცი მაინც უფრო ორიენტირებულია ოჯახის გარე საქმეებზე და ოჯახის შინაგანი ის რუტინა, რასაც ქალები აწესრიგებენ, არ არის ჩვენთვის მამაკაცებისთვის რა. ეხლა გამოდის, რომ ეგ თავის ტკივილიც შენ უნდა აღიქვა და გაითავისო. ამიტომ რთულია. რა თქმა უნდა, ამდენი ხნის განმავლობაში, როცა საყვარელ ადამიანს ყარხავ, ძალიან ძემია. ანუ ქალი რო ოჯახის საყრდენია, ეს ასეა სინამდვილეში? რა თქმა უნდა, ქალი
ოჯახის საყრდენია. მეთომეტეს ჩვენთვის ქართველებისთვის განსაკუთრებით ოჯახის ბურჯიაო. ამბობდნენ და ჩვენთან ყველაფერი დედაზე იწყება. დედამიწა, დედაქალაქი, რა ვიცი, დედასთან და ქალთან ქართველებს ბევრი რამე აქვთ დაკავშირებული. მთავარი რაღაც ძალიან ფუნდამენტური სიტყვები ხო მესმის და მესმის ხო რაღაცნაირად. სხვა ქვეყნებში ცალკე არის ესე, მაგრამ ჩვენ ქვეყანაში განსაკუთრებით ხო დედასთან შვილები ძალიან გვიან შორდებიან ხოლმე, როგორც ევროპაშია, ისე არ არის. თუმცა არ ვიცით ახლა რა კაია, რა ცუდია, ამას არ ვიცი, გადააფასებს. ხო მიყევი დარეჯანი როგორი იყო? კი ვიცი, მაყურებელს მოუყევი. დარეჯანი როგორი იყო? შვიდი, გაწონასწორებული, სრუნველი, ოჯახზე, შვილებზე, მეუღლეზე და ჩემ. მე ცოტა ემოციური ვარ და ყოველთვის ვაწონასწორებდით ერთმანეთს. ადამიანების საოცრად მოყვარული. მე იშვიათად მინახია ვინმე, ვიზედაც ვისთანაც დარეჯანს ვთქვათ, უსიამოვნება მოსვლია ან ურთიერთობები ვერ დაულაგებია. თავის მშვიდი წყნარი ხასიათით ყოველთვის ყველასთან ალაგებდა ურთიერთობებს. მაყურებელს უნდა აღვხსნათ, რომ მე დედას არ ვგავარ. დედას ძალიან მშვიდი ენერგეტიკა ჰქონდა გაწონასწორებული. დედას უფრო ჩემი ძმა ჰგავს, მე უფრო შენ ვგავარ, უფრო ხმაურიანი და ენერგიული და ამიტომ ჩემი თხო წარმოდგენის შექმნა მასზე ისეთი იქნება. შესთამაში შეიყვანს ჩემს მაყურებელს. მე მოუყევი უკვე მაყურებელს ის, რომ ძალიან მოულოდნელი იყო ჩვენთვის ის დიაგნოზი და რაღაცნაირად ბრძოლაც ვერ მოვასწარით იმისთვის, რომ რაღაცა ან დაღლილიყავით მან, რაღაცა ან რაღაცა ყოფილიყო. ანუ გავიგეთ და მალევე მოხდა ეს ამბავი ფაქტიურად, ხო? რაღაცა სანამ აზრზე მოვედით უკვე ეს აი შოკი მინდა მითხრა, შენი შოკი ზოგადად. ჩემი შოკი რა, იანვარში გავიგეთ ეგ ამბავი და სადაც პირველი ასე თქვა დიაგნოზი დასვეს, ექიმებმა სარკოიდოზე იმიტომ მიიტანეს ეჭვი, რომ უბრალოდ ეს რო სიმსივნე იყოს, ვერ ისუნთქებსო. შემდეგ ეს ხო ეს დეტალები სხვა არის, აი უბრალოდ შენ ანუ ექსიც როგორ რაღაცა მინდა რომ მოყვა, ანუ რა ეტაპებს გადიოდე, აი უცებ უცებ და მაგას ვამბობ, როცა მივედით სამ დღეში ყველაფერი გავიარეთ და ხუთ დღეში უკვე ვიცოდით რომ სიმსივნე ქონდა. შემდეგ უცებ გადავფრინდით. რატო გამოგვეპარა როგორ გონია? უცებ გადავფრინდით თურქეთში. იქ პირდაპირ მითხრეს ის დრო, რა დროც ქონდა დარჩენილი მას ცხოვრებისთვის და რა შენ ესე გითხეს? მე არ ვიცოდი ამას. მე ნუ რა თქმა უნდა, მე თქვენთვის რატო უნდა მეთქვა, უბრალოდ თქვენთვის რომ მეთქვა ნერვიულობის მეც რას მოგიტანე. სხვანაირად დაგვეგეგმა ყველაფერი. რაფერე, უბრალოდ ჩვენ რაც დაგვეგმეთ და რასაც ვაკეთებდით, ვთქვათ იგივე ამერიკიდან წამლების გამოწერა, იგივე მარიამის ღეროვანი უჯრედის გადანერგვა, მე ვიცოდი, რომ ეს ყველაფერი შედეგს არ მოიტანდა. ძალიან მიჭირს, არ დაგიმალავთ. და მე კი სულ ზრუნავდი მასზე, მაგრამ ახლა სხვანაირი ურთიერთობები ჩამოყალიბდა უბრალოდ და იმიტომ თან გამოხატავდა მაგას და მე ძალიან კმაყოფილი ვარ მაგით, რომ საბოლოოდ მაინც წარმოთქვა, რომ საბოლოოდ აღიარა 50 წლის მერ.
ძალიან დიდი მადლობა мама, მე მინდა მაყურებელს აუხსნა, რომ ეს არ ჩვენთვის და არ ჩვენთვის მარტივი არ იყო და ეს არ არის ჩვენთვის მარტივი თემა, მაგრამ რადგან საფხულის ჭირის უფლებზე გავაკეთე გადაცემა პირველი, ვიფიქრე რომ სწორი იქნებოდა, რომ ასე ყოფილიყო, რომ დაჯიამ გადაცემა შეუძლებად ყოფილიყო. ამიტომ მადლობა, რომ რაღაც შენს ძალა იპოვე და ამთავრე. არა. გაიხარ.